სამტრედიის რაიონის სოფელ ეცერში ინდივიდუალური გამრიცხველიანება დასრულებულია. 417 აბონენტს თანამედროვე ევროსტანდარტების შესაბამისი ელექტრომრიცხველი დაუმონტაჟეს. ქსელის მასშტაბური რეაბილიტაციის პროცესში ამორტიზებული სადენები ახალი კაბელებით, ხოლო ხის ბოძები რკინა-ბეტონის სვეტებით შეიცვალა. გარემონდა სატრანსფორმატორო პუნქტებიც. პროექტზე 125.000 ლარი დაიხარჯა. Prezidentul Moksa da valeba romecești, clienta de amnistiuleaneba, tamta urebulico, ce ne spiro, bașe, vasule, tu cueta, ta uidam bolondes, sopeli, amnistiuleane, da, se rom, tis probleme, biromle, bicoga, dat individualuri, amnistiuleane, zare se uva, sukaușii de voda, mezobeli, mezobeli, se potakli de bun, des probleme, bicoga, dat ođahe, bidan, ođahuri, asa tu cat, da, vei, mi am temet, tanda ca ușurebi, da, vla, bico, es problema, mogu arebulian. Individualuri, amnistiuleane, arniș, ne-au smart, amnistiuleis, ahalim, amnistiuleis, da, montajiba, se saris, zueli, ხიზბოძების შეცვლა ახალი რკინა-ბეტონის ბოძებით და ახალი სადენების მთლიანად ინფრასტრუქტურა იცვლება. ფაქტობრივად დასრულებულია სამუშაოები, ახლა მიმდინარეობს გადართვები, ეს ნიშნავს იმას, რომ აბონენტები უკვე ერთვებიან ეგრეთწოდებულ ბილინგის პროგრამაში და იანვრიდან უკვე მოსახლეობა მიიღებს ქვითრებს უკვე ინდივიდუალური მიცვალის მიხედვით და არა როგორც ადრე იყო კომუნალური მიცვალი.